Talbot Arishkin got a chance to sort of choose. Telly Gundit Sajari Moshia, Darts Makarshi, Tasha Sandish Dalgolu, Georgi Arabidze, Georgi Arabidze, I say, who comes Gary Mets, Georgi Arabidze, Arraeti, Scalsi Golubina Kalche. Donetsk Shakhtar is მეორე გუნდი შემადგენლობაში გადანილი. Ბოლოს გიორგი ძირითად გუნდში ჩათამაშეს. Დაიშ შეფედრაშის კარგი იყო საგოლე პასი გააკეთა. ძალიან ძუძაკი იყო ისე ნორვიჩის ნაკრების მეკარე. Არელოდა, ლევა, ჩემი აზრით არელოდა დარტყმას კარის მიმართ. ძალიან მახვილი კუთხე იყო და წესი და რიგით უნდა ჩაეწოდებინა აქედან. Ჩვენს ფეხბურთელ საჯარიმოში, მაგრამ პირდაპირ ცხრიანში გაუშვა ბურთი გიორგი. საქართველოს ნაკრების თავარი ახალგაზრდა ვარსკვლავი დააწინაურა მან ეროვნული ნაკრები, ვნახოთ მოკვება თუ არა ამას კიდევ გოლი.